მე ვარ ნელა ლობჟანიძე. ვცხოვრობდი 88 წლამდე თაბოქაშვილის ქუჩაზე, ამჟამად მერიის ეზოში, ეხლა რომ მერია მდებარეობს. დაგვანგრიეს ჩვენ, უნდა მოეცათ ჩემთვის სამოთახიანი 90 კვადრატული ფართი. ველოდებოდი ამდენი ხანი და ზურაბ თაბოკაშვილი მატყუებდა. დღეს იქნება, ხვალ იქნება, ზეგ იქნება. ბოლოს გამოდგა ისე, რომ მე არ მაძლევს ბინას, დაუკრიკა ბინები, ვისაც სურდა თვითონ როგორც სურდა და დავრჩი უბინაოდ. ძალიან მძიმე მდგომარეობა მაქვს. გადადის დაშინებაზე. გთხოვთ მოგვაქციოთ ყურადღება. ქუჩაში ვრჩები, არა მაქვს მე ქირის გადახდის საშუალება. ძალიან უმორჩილესად გთხოვთ დამეხმარეთ. და ჩემსავით არის დარჩენილი 105 ოჯახი ძველი დამფუძნებელი მეზობლები. ძალიან გთხოვთ, ვისაც გეკუთვნით დახმარება, დაგვეხმარეთ. გადადის შანტაჟზე და დაშინებაზე. მთელი ყველა სასამართლო და ყველანი მოსყიდული ყავს და რა ხდება, ვინ არის და რას წარმოადგენს ეს კაცი ვერ გავიგე დღესაც.